გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობთ. რუსეთი დასავლეთს სირიის ოპოზიციის მფარველობაში ადანაშაულებს. მოსკოვის სირიის წინააღმდეგ სანქციების შემოღებით უკმაყოფილოა. საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით დასავლეთი რუსეთის რჩევას არ ითვალისწინებს. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ამერიკის შეერთებულ შტატებს ტერორისტების გამართლებაში ადანაშაულებს. სერგეი ლავროვის განცხადებით, ვაშინგტონმა დამასკოს სამხრივი სანქციები დაუწესა. სირიის კრიზისის მოუგვარებლობაში მოსკოვი ამერიკასთან ერთად ევროკავშირსაც ცდებს ბრალს. ჩვენ ვეწინააღმდეგებით სამხრივი სანქციების პრინციპს. მზად ვარ დისკუსიისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ევროკავშირის შეერთებული შტატები და სხვა ქვეყნები სირიის წინააღმდეგ სამხრივ სანქციებს აწესებენ. კითხებიან: ეს გზა ქაოტურია და წინააღმდეგება გაეროს გადაწყვეტილებებს. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერმა ქალბატონმა ნულანდმა განაცხადა, რომ გაეროს უშიშროების საბჭოს გადაწყვეტილებების ბლოკირების ფონზე სურპრიზი აღარაა სირიაში შეტაკებების ესკალაცია და სწორედ ოპოზიციას ჩადის ამას. ეს ტერორიზმის პირდაპირი გამართლება და სხვა ახსნა არ არსებობს. სირიაში ძალადობის შესაჩერებლად დღეს გაეროს სამშვიდობო მისიის უმაღლესმა წარმომადგენლებმა დამასკოში ასადის ხელისუფლებასთან შეხვედრები გამართეს. გაეროს უშიშროების საბჭოს გადაწყვეტილების მონიტორინგის ჯგუფს კიდევ 30 დღით გაუხანგრძლივდა მანდატი. იმედი გვაქვს პროცესი შემოგრუნდება და საშინელი ძალადობა შეწყდება. იმედია პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მივახწევთ. ახლა მთავარი დიალოგია. ამ გვირაბის ბოლოს სინათლე უნდა გამოჩნდეს. ცეცხლის შეწყვეტა და ძალადობის შემცირება შესაძლებელია. ამისათვის 30 დღე გვაქვს. ყველა შესაძლებლობა უნდა გამოვიყენოთ, რომ მოსახლეობას დაიწყოს შეუმსუბუქოთ. თურქეთის სირიის საზღვარი დევნილებისთვის კვლავ გახსნილია. თურქეთის ვაჭრობის მინისტრის განცხადებით, სირიის მოსახლეობას ნებისმიერ დროს შეუძლია თურქეთში გადასვლა და პროდუქტების შეძენა, თუმცა საზღვარზე ვაჭრობა აღძარულია. საბაჟო გამშვებ პუნქტებზე საზღვრები დროებით ჩაიკეტა. სიმართლე არაა, თითქოს თურქეთი ემბარგოს აწესებს. სირიელ ხალხს შეუძლია საზღვრის გადმოკვეთა, საჭირო ნივთების შეძენა და უკან გაბრუნება. სირიაში დღეს სამთავრობო ძალებმა იერიშები განაახლეს. ძიმე ტექნიკის გამოყენებით ასადის მომხრები ქალაქ ალეპოს ბომბავენ. პოლიტიკური თავშესაფრის მისაღებად ვიკილიქსის დამფუძნებელი გავლენიან ადვოკატს ქირაობს. ჯულიან ასანჟი ესპანელ იურისტ ბათაზარ გარზონს დაუკავშირდა, რომელიც თავის დროზე იტალიის ყოფილი პრემიერ-მინისტრი სილვიო ბერლუსკონის უფლებებს იცავდა. ასანჟს იმედი აქვს, რომ სამხრეთ ამერიკაში თავშესაფარს მიიღებს. ვიკილიქსის დამფუძნებელი ლონდონში ეკვადორის საელჩოში თვეზე მეტია იმყოფება. დიდი ბრიტანეთის სასამართლომა ასანჟის შვედეთში ექსტრადიციის გადაწყვეტილება მიიღო. შვედეთის პროკურატურა ასანჟს სექსუალურ ძალადობაში ადანაშაულებს. ჩვენთვის ცნობილია, რომ ბატონ მასანჟმა ადვოკატად ბალტაზარ გარზონი აიყვანა. ბატონ გარზონთან კარგი ურთიერთობა გვაქვს და არ დაგავიწყდეთ. ის ჩვენს იურიდიულ სისტემაში საერთაშორისო კომისიის წევრია. ბატონ ასანჟს უფლება აქვს დაუკავშირდეს ადვოკატს და პროცედურების დაწყება მოითხოვოს თავშესაფრის მისაღებად. საპროტესტო აქცია კალიფორნიაში პოლიციამ რეზინის ტყვიებით დაშალა. დაკავებულია რამდენიმე დემონსტრანტი. ქალაქ ანჰემში ათეულობით ადამიანი 25 წლის მანუელ დიაზის მკვლელობას აპროტესტებს. დანაშაულში ეჭვმიტანილ ახალგაზრდა მამაკაცს გაქცევის დროს პოლიციის ოფიცერმა ესროლა, თუმცა შემოწმების შემდეგ დიაზს იარაღი არ აღმოაჩნდა. წელს ანჰემში პოლიციამ 5 ადამიანი მოკლა. რიო-დე-ჟანეიროში პოლიციის შენობას ნარკომოვაჭრეები დაესხნენ. თავს დაღუპულია პოლიციელი ქალი. თავდასხმა ერთ-ერთ კრიმინალურ გარეუბანში მოხდა, სადაც პოლიციამ აიღო კონტროლი. თავს დაესხნენ სხვა საგუშაგოსაც და დაჭრილია პოლიციელი. დაკავებულია ერთი ეჭვმიტანილი რიოში პოლიციისა და შეიარაღებულ ბანდებს შორის შეტაკებები თითქმის ჩვეულებრივი ამბავია და უამრავი უდანაშაულო ადამიანი იღუპება. ბელარუსის პრეზიდენტი ოლიმპიადას ვერ დაესწრება. ალექსანდრე ლუკაშენკოს ლონდონში ჩასვლასა და აკრედიტაციაზე უარი უთხრეს. მსოფლიოს ოლიმპიური კომიტეტის გადაწყვეტილებას რუსეთის ოლიმპიური კომიტეტის ხელმძღვანელი აპროტესტებს. მისი განცხადებით ოლიმპიადის პოლიტიზირება დაუშვებელია. კუბის პარლამენტმა ახალი საგადასახადო კანონი მიიღო, რაც კერძო ბიზნესს შეზღუდავს. 2013 წლიდან საზღვარზე მხოლოდ $60-ზე ნაკლები ღირებულების საქონლის განუბაჟებლად შეტანა იქნება შესაძლებელი. ლიმიტს გადაცილებულ ყველა $10-ზე კი $10 დაწესდება. კუბის ფინანსთა მინისტრის განცხადებით, ახალი კანონი ეროვნულ შემოსავალს გაზრდის და ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებას უზრუნველყოფს. კერძო ბიზნესის წარმომადგენლების აზრით კი ახალი კანონი შემოსავლებს შეამცირებს და ისინი იძულებულები გახდებიან საქონელზე ფასები გაზარდონ. Ahora con el cambio este que hay en la aduana. თავდაპირველად 100 კილოგრამ ტასაცმელში 1500 კუბურ პესოს ვიხდიდი. ახალი კანონის მიხედვით მე იგივე რაოდენობაში 36000 უნდა გადავიხადო. ასე რომ თუ ბიზნესის გაგრძელება მინდა, ფასების სულ მცირე 50%-ით უნდა გავზარდო. Aduanales que vienen ahora
ბადრაე. კერძო ბიზნესი წარმოადგენლებს დიდი წვლილი შექონდათ ქვეყნის ბიუჯეტში. ახლა კი გადასახადების გაზრდით ზოგი დაიხურება. ზოგი კი საქონელზე ფასებს გაზრდის. იაპონიის სამხრეთში ვულკანმა გაიღვიძა ფერფლი, დაიფარა ქალაქი კაგოშიმა. კვამლის გამო ქუჩებში მოძრაობა გართულდა, თუმცა ცხელი ლავა დაუსახლებელ ზონაში ტყის ფერდობზე მოხვდა და მოსახლეობას საფრთხე არ ემუქრება.